მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ყოველდღიურად თქვენთვის ტაროს საჯარო გაშლა სხვადასხვა თემებზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი. ერთმა ქალბატონმა მთხოვა სხვათაშორის ადრე რო აკეთებდი თუ ყოველდღიურ პროგნოზებსო, ისევ ისე გააკეთე თუ ძალიან გთხოვთო. ალბათ სხვებსაც სურთ ხო ასე. ხო და გავაკეთებ. ყოველდღიურ პროგნოზებს მოგაწოდებთ. ესე იგი, დღის პროგნოზი. ორშაბათი დღის პროგნოზი. კვირის პირველი დღე. ნახოთ, როგორი იქნება კვირის პირველი დღე. ორშაბათი დღე მძიმეაო, საერთოდ ამბობენ. მე მაინც არ ვეთანხმები ამ აზრს. ისევ და ისევ ჩვენს განწყობაზეა, დამოკიდებული მძიმე იქნება თუ მსუბუქი, ასე არ არის? მოდით ნახოთ, ორშაბათი დღე, კვირის პირველი დღე, როგორი იქნება? როგორი იქნება? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რეზონირდება, ანუ ახდება. შემდეგ ვიდეოს ბოლოს გაჩვენებთ პროგრამას, რამდენიმე არკანისგან შემდგარ პროგრამას, რომელიც იქნება დღის წარმატებული არკანები, რომ დღემ მსუბუქად და წარმატებულად ჩაიაროს. ასე რომ დარჩით. მისმინეთ და მიყურეთ. ორშაბათი დღე. როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში ორშაბათ დღეს? თქვენთვის არის, თქვენთვის იშლება ლენორმანი. რვიანის კვერთხები ამოვიდა, ეს არის რაღაცა შანსი. შანსი, რომელსაც ჭირდება განვითარება თქვენი მხრიდან. მაგრამ თვლად ასეც არ არის, რაღაცა ბარიერია. ნახოთ აბა ეს ბარიერი, როგორ შეძლებთ თქვენ ამ ბარიერის გადაახვას? გზა ჩანს ორშაბათ დღეს, გზა. თქვენ ამ გზაზე მიდიხართ და აბა ნახოთ ამ გზას საით მიღავხართ. რა გზა ჩანს ორშაბათ დღეს? ორშაბათ დღეს ჩანს საქმიანი გზა, ფინანსური გზა, რომელსაც მოაქვს ძალიან კარგი კმაყოფილება ფინანსებთან დაკავშირებით. მე არ ვიცი რა გზა ეს, სად მიდიხართ, რასთან დაკავშირებით, მაგრამ ფინანსური გამარჯვება ჩანს თქვენი კმაყოფილება. შეიძლება მაგარია, ამას შეხედით. გასაღები. ორშაბათ დღეს, კვირის პირველ დღეს, რომ ადამიანი დაიჯერს ასეთ წარმატებულ ორ არგანს, პროგნოზ ორშაბათი დღისთვის, ამაზე კარგი რა გინდათ? გასაღები, ოქროს გასაღები. ესა თქვენ ხელთ გიჭირავთ რაღაცა საშუალება, რაღაცა ბერკეტი, რაღაცა გასაღები, რომ აი თქვენზეა დამოკიდებული, გახსნით კარებს, გახვალთ და აი რაღაცა ასრულებას, სურვილის ასრულება, შეიძლება ლატარიაში მოგებაც, აი რაღაცა სასწაული, ახალი სამსახური, შეიძლება გასაუბრებაში რაღაცა კარგი შთაბეჭდილება დატოვოთ და სამსახურში მიგიღონ. მოკლედ აი რაღაცა წარმატების ეს ორი არკანი, ხალხო, ორშაბათი დღისთვის. ნახეთ, ვისაც რაღაც აქვს ჩაფიქრებული ორშაბათ დღეს, კვირის პირველ დღეს, რაღაცა საქმე უნდა გაჩარხოს, აი ასე ვთქვათ. და აი მშვენივრად შეძლებთ თქვენ ამას, მშვენივრად. ეს არის წარმატების ორი არკანი, წარმატების მომტანი. პირდაპირ აი წარმატება, რასაც ქვია კარიერული, ფინანსური გამარჯვება. აი ეს არის. გასაღებს იჭერთ ხელში. არ არის გამორიცხული, რომ იყოს უძრავი ქონება, ან შეიძლება მემკვიდრეობით რაღაცა გადმოგეცეთ,
შეიძლება ეს სასამართლოში საქმის გამარჯვება, შეიძლება იყოს ახალი სამსახურის დაწყება, შეიძლება იყოს დაწინაურებაც, დაწინაურება. აი ყველაფერი კარგი, რაც ასოცირდება წარმატებასთან, გესმით ხო? წარმატებასთან რასაც ასოცირდება ყველაფერი ის. აი ეს ორი არკანი. დასკრინეთ, შეინახეთ. თქვენთვის არის ეს. ორშაბათი დღისთვის. ჩათვალეთ, რომ ეს არის პროგრამა გასაღები, რომ ორშაბათმა დღემ წარმატებულად ჩაიაროს, ვისაც რა გაქვთ ჩაფიქრებული აი იმ საქმეში. ეს კარიერული მიმართულებით, კარიერულ სფეროში. ეხლა ვნახოთ პირად საკითხებში, როგორ ხედავს ორშაბათ დღეს. ეხლა ეს ინფორმაცია არ არის აუცილებელი, რომ ერთ ადამიანზე ასრულდეს ეს კარიერაც, პირადიც, ჯანმრთელობაც და ისიც, ხო, ყველაფერი. არ არის აუცილებელი. შეიძლება ერთი ინფორმაცია ერთზე ასრულდეს, მეორე ინფორმაცია, მაგალითად, პირადი საკითხები მეორეზე და ასე შემდეგ. ეხლა პირადი საკითხები. ორშაბათი დღისთვის. ორშაბათ დღეს როგორ ხედავს? პირადი საკითხების მოგვარება. შეიძლება საყვარელი ადამიანის დაბრუნებაზე ფიქრობთ და ელოდებით ამას. ან შეიძლება მარტო ხართ და ну, ვინმე გამოჩნდეს ორშაბათ დღეს, ესეც არ არის გამორიცხული, ხო? ნახოთ. ოჯახის შენარჩუნება, ესეც განიხილება პირად საკითხებში, რა თქმა უნდა. ნახოთ, აბა შევეკითხოთ. როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში, ვისაც აინტერესებს პირადი საკითხები? ეგრევე ამოვიდა მამაკაცი. ეგრევე ამოვიდა მამაკაცი და აბა მოდით ნახოთ, რასთან დაკავშირებით. ეხლა საიტი ყურება ეს პიროვნება, ნახეთ, იყურება აქეთ, ხო, აქეთ და ესევე დავდებ, ესე იგი იქით იყურება. და აბა ნახოთ, ვისკენ იყურება ამ პიროვნებიდან მოდის რაღაცა ბედნიერება, რაღაცა სწრაფი ბედნიერება მოდის აი ამ პიროვნებიდან. მაგრამ საქმე რაშია, იცით? რაღაცა ბარიერი არსებობს თქვენსა და ამ პიროვნებას შორის. ბარიერი შეიძლება ეს იყოს, ან დაქორწინებული იყოს, დაოჯახებული იყოს, აი ესეც ბარიერია და უბრალოდ მოგწონთ ერთმანეთი. ან შეიძლება ვიღაცა გიშლიდეთ ხელს, მესამე პირი. Ну, აი რაღაცა ბარიერი არის. არა და ბედნიერება მოდის ამ კაცისგან თქვენკენ. შემდეგ რა ხდება, აბა ნახოთ. ორშაბათი დღის პროგნოზი. თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება, კი გასაგები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება ჩანს. მაგრამ არის რაღაცა წყალქვეშა დინებები. არის გზა დაშორებთ ერთმანეთისგან, გზა. რაღაცა გრძელი გზა. შეიძლება სხვა ქალაქშია, შეიძლება სხვადასხვა ქალაქებში ხართ, შეიძლება ესეც იყოს. რაღაცა დიდი დისტანცია გაშორებთ ერთმანეთისგან. ციფრის სამიანი, ეს არის განვითარებადი ურთიერთობა. აბა, პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. 10-იანი, ამ ურთიერთობაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი პერიოდი, ახალი ციკლი. ეს შეიძლება იყოს უფრო დაახლოვების, ან შეიძლება დაშორების. ნახოთ აბა რომელია, დაახლოვება თუ დაშორება. დაახლოვება, რა თქმა უნდა, აი. დაახლოვება. და არ არის გამორიცხული, რომ დაოჯახებასაც ქონდეს ადგილი. იმიტომ რომ როცა თევზები ამოდის, ეს ნიშნავს გამრავლებას. დაოჯახებას, გესმით, და შემდეგ გამრავლებას, შვილების ყოლას. თქვენი კმაყოფილება, სამყაროს ციფრი 9-იანი, მადლი. ხელი შეწყობა სამყაროს მხრიდან. თქვენს ურთიერთობას აქვს ხელი შეწყობა სამყაროს მხრიდან. შეგიძლიათ ესეც დასკრინოთ, ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. ორშაბათი დღის პასუხი. ორშაბათი დღის, რაღაცა გაირკვევა ორშაბათ დღეს. რაღაც უფრო მეტად დაახლოვების პერსპექტივა ჩანს ამ პიროვნებასთან, რომელიც ძალიან
გულთან ყავთ და ძალიან გინდათ მასთან სიახლოვე და დაოჯახება. ეხლა ჩვენ საუბრობთ აქ ზოგადად, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. მე შეიძლება ეს ვიდეო შეიძლება ნახოს 8000 ადამიანმა, რამდენიც არის გამომწერი ჩემს არხზე. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ამაზე მოგახსენებთ ვიდეოს ბოლოს. შემდეგ ორშაბათი დღის ჯანმრთელობა. აბა ნახოთ ორშაბათი დღის ჯანმრთელობა როგორ ხედავს. ორშაბათი დღის ჯანმრთელობა ჩანს ასე: ღვთისმადლი, ძალიან ორშაბათ დღეს ფინანსურად ძალიან მაგრა უმართლებს ვიღაცას. შვიდიანის მონეტები, ღვთისმადლი. ფინანსური გამართლება ჩანს. შვიდიანი ლაპარაკი ამაზე. მე თქვენ ყოველ ვიდეოში გაფრთხილებთ, რომ წარმატებაზე ცოტა ილაპარაკეთ. იმდენს ლაპარაკობთ ყველასთან თქვენს წარმატებაზე, რომ აი ენერგიის მიფრინავს ენერგია, რას ისწრაფით იცით? მუხტი ამ წარმატების მუხტი მიფრინავს. ესე იფანდება სხვებზე. გაუფრთხილდით, ეს წარმატება როგორც მოვა, უფრო ადვილად შეიძლება წავიდეს ასეთი დამოკიდებულებით. ამიტომ საერთოდ ნუ ილაპარაკეთ წარმატება, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ და ეს ჩანს ორშაბათ დღეს. გაუფრთხილდით, ილაპარაკეთ ცოტა, ჩათვალეთ, რომ ეს არის, ჩათვალეთ კი არა, ეს არის ღვთისმადლი. გაუფრთხილდით, მოუფრთხილდით, არ მოუფრთხილდებით, გაფრინდება ისევე როგორც მოვა. ამიტომ ფრთხილად იყავით, გაუფრთხილდით. შემდეგ აქ ჩანს, აი ნახეთ, ტუზის კვერთხები, ეს არის ენერგია. დაკავშირებულია ბედნიერებასთან, კმაყოფილებასთან. Ну, აქ არის საქორწილო ბეჭედი, მაგრამ ეს ყოველთვის ქორწილს არ ნიშნავს. ახლა ჩვენ საუბრობთ აქ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩანს თქვენი კმაყოფილება. აი ასე. რაღაც გამოჯანმრთელება ჩანს თქვენი და არაფერზე არ ინერვიულოთ. არაფერზე, ყველაფერი კარგად იქნება. და ბოლოს, ორშაბათ დღეს დაგეგმილი რაღაცა ჩანაფიქრი თქვენი. რასაც თქვენ გეგმავთ ორშაბათ დღეს. გათენდება ორშაბათი და მე ეს უნდა გავაკეთო. გათენდება ორშაბათი და მე ამას უნდა დაველაპარაკო. ესე უნდა ვუთხრა ყველაფერი. გათენდება ორშაბათი და ვნახოთ ერთი რა მოხდება. გესმით? აი რაღაც არის, კითხვის ნიშნები ხო არის, ხო? ორშაბათთან დაკავშირებდება. ვნახოთ ერთი ორშაბათი დღე ზოგადად თქვენს მიზნებთან, თქვენს ჩანაფიქრებთან დაკავშირებით როგორი იქნება. ვნახოთ. თქვენს ფიქრებთან, თქვენს ჩანაფიქრებთან დაკავშირებით. აქ არის სიტუაცია, როცა ფრთხილად უნდა გაიაროთ რაღაც მონაკვეთი. ფრთხილად, სიფრთხილეა საჭირო. აქვე ჩანს კიდევ მამაკაცი. მამაკაცისგან მე მგონი ეს უფრო წარსულიდან მოდის ეს მამაკაცი და ემოციური გარღვევა ჩანს ამ მამაკაცთან დაკავშირებით. როგორც ეტყობა თქვენ, თქვენი პირადი საკითხები გამოჩნდა უცბად აქ რაღაცა ესე. მოკლედ, ორშაბათი დღე და თქვენი ჩანაფიქრი, აი წიგნი, დახურული წიგნი, რომელიც გაიხსნება ორშაბათ დღეს და ეს არის 10-იანის მონეტები. შეიცავს წარმატების შემცველ ინფორმაციას. 10-იანის მონეტები თქვენთვის, დაფარული ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ იცით მთლიანად როგორი იქნება. აი ეს თქვენი ჩანაფიქრი ასრულდება 10-იანზე, რო იტყვიან. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ინფორმაცია და შეინახოთ ორშაბათი დღისთვის. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა ადამიანს დაინტერესდება ორშაბათი დღის პროგნოზი. ამ თემაზე არაერთი ვიდეო მაქვს ჩაწერილი, მაგრამ ვინაიდან ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს,
ნახველი, რომელიც ნახავს, აი კონკრეტულად ამ ვიდეოს ორშაბათზე, ესე იგი ესეა საჭირო. ესე იგი ეს ვიდეო უნდა ენახა მას. გესმით ხო? დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც მადლიერების გამოხატულება. ტაროს მიმართ. ტარო მუშაობს, როგორც ესეთი ენერგიების გაცვლა გამოცვლა ხდება, გესმით, თქვენ ხომ მიიღეთ ინფორმაცია დაროდან, თქვენ მადლიერება უნდა გამოხატოთ. აი ასე ვირტუალურად სხვა საშუალება არ არის. გადა ზოგი აკეთებს იმას, რომ თქვა ანგარიშის ნომერს დაწერს და იმაზე ურიცხავენ ხოლმე თანხას. არ ვიცი, მე ასეთი რამე არ გამიკეთებია. მე უბრალოდ გთხოვთ, რომ დალაიქოთ ვიდეო, აი ესეც საკმარისია ჩვენთან მიმართებაში. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება ძალიან დიდ мотиваციას მატებს მე, რომ ყოველ დღე, დღეში რამდენჯერმე აი ესეთ გავშალო თქვენთვის ტარო საჯაროდ და მოგაწოდოთ ინფორმაცია. თქვენს გახალისებით და მეც მსიამოვნებს გულახდილად, რომ ვთქვა თქვენთან, აი ესე თითქოს ხედავთ რაღაც დიდი აუდიტორიის წინაშე საუბრობ, თითქოს რაღაც ისეთი შეგრძნება მაქვს. და ამას მივეჩვი და დიდი მადლობა თქვენი წყალობით. მე მაქვს შესაძლებლობა, რომ აი ესეთნაირად YouTube-ის არხზე გესაუბროთ თქვენ და მადლობა ღმერთს ამისთვის. დიდი მადლობა თქვენ ყოველ თქვენთაგანს, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც მისმენთ, ვინც მეკურებთ. რაც შეეხება ტაროს პერსონალურად გაშლის სურველებს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია. 599577343. მიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმეზიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეს იცით რა არის? ეს მარტო ტაროს გაშლა არ არის. ეს არის ფსიქოლოგიური, ჩათვალეთ რომ ფსიქოლოგიური დახმარება. იმიტომ რომ მე არ ვჯერდები მარტო ტაროს ინფორმაციას, მე ვესაუბრები შემკითხველს. გესმით? ჩვენ იმ წუთში ვსაუბრობთ, აი როგორც ფსიქოლოგი შემკითხველთან, აი ესეთნაირად ვზივართ პირისპირ და ჩვენ ვსაუბრობთ. ხო, რა ვიცი, ჩემი ფორმატი ასეთია. ეხლა კი დაგემშვიდობებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, წარმატება, ორმხრივი სიყვარული და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.